Ხელისუფლება ქუთაისში დაგეგმილი აქციის ჩაშლას გეგმავს, ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში კოალიციის წინააღმდეგ მიმართულ ბოლო დღეების იერის. Თუმცა, იმასაც აღნიშნავენ, რომ ეს ხელისუფლების მოკლევადიანი გეგმა არ შეეხება გრძელვადიან გეგმას, კოალიცია დარწმუნებულია, რომ ხელისუფლებას ქართული ოცნების არჩევნების პროცესიდან ჩამოშორება სურს. Ალბათონ ჰილარი კლინტონთან შეხვედრის სულ, სულ ბოლო წუთებში მე მას უთხარი, რომ თქვენი თვითმფრინავი გაცდენილი არ იქნება საქართველოს საჰაერო სივრცეს, რომ ხელისუფლება დაიწყებს რეპრესიების ახალ ტალღას მეთქი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა საქართველოს 6 ივნის დატოვა. 7 ივნისი ქუთაისში ქართული ოცნების ახალგაზრდა მხარდამჭერები დააკავეს. 7 ივნისი კონტროლის პალატამ ივანიშვილის წინააღმდეგ სასამართლოში საჩივარი შეიტანა. 7 ივნისი კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ მეცხრე არხი მეტრული სიხშირიდან გათიშა. Ბოლო დღეებში განხორციელებული ქმედებების მოკლევადიანი ამოცანაა ხელის შეშლა ქუთაისის აქციის კარგად ჩატარებაში, გრძელვადიანი ამოცანაა ზოგადად არჩევნებამდე საქმის არ მიყვანა როგორც ჩანს. Საარჩევნო მარათონისგან ქართული ოცნების ჩამოშორებას ხელისუფლება თვითმიზნად არ აღიქვამს. უმრავლესობის წევრის პავლე კუბლაშვილის განცხადებით ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიას უკანონო დაწარმოებს. ის მწუხარებასაც კი გამოთქვამს, რომ ყველა კანონდარღვევა ერთსა და იმავე სუბიექტს, ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება. Tu ვიღაც აგიტაციის მაგივრად ეწევა ამორჩეულის მოსხიდვას, ამაზე რეაგირება უნდა იყოს. Tu ვიღაც ცდილობს რომ გვერდი აუაროს კანონს და უკანონო შემოწირულობები მიიღოს პარტიისთვის, ამაზე რეაგირება უნდა იყოს. Tu ვიღაც იყენებს იურიდიული პირების ქონებას ან რაღაც სხვა ფორმით იურიდიულ პირებს შთავს თავისი პარტიის საქმიანობაში. Ესეც არის დარღვევა და ამაზეც უნდა იყოს რეაგირება. Hillary Clintonის წასვლის შემდეგ მომხდარ ფაქტებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ხელისუფლების მყისია რეაგირებას უწოდებენ და მიიჩნევენ, რომ ადგილი აქვს აშკარა პოლიტიკურ ანგარიშწორებას. Ის ფაქტი, რომ ყველაფრის განხილვა მიმდინარეობს ესეთ დაჩქარებული ტემპებით, ეს ყველა მიმართულებით ერთდროულად ხდება, ეს ყველაფერი რომ ქმნის გარკვეულად პოლიტიკური დევნის თუ ზეწოლის შთაბეჭდილებას. Კოალიციაში აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებასთან ბრძოლას სამართლიანი მეთოდებით განაგრძობს და საარჩევნო მარათონიდან გამოთიშვას არ აპირებს.